დღევანდელი დღე არის ჩვენი მთელი ერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რომ პატივი მივაგოთ ჩვენ მოქალაქეებს ვინც ჩვენი დამოუკიდებლობისთვის თავი შეწირა 25 წლის წინ ძალიან დიდი დრო გავიდა მაგრამ დღეს ისევე ძალიან ძნობიარია ის ჭრილობები როგორც 25 წლის წინ სამხედროებისთვის თავდაცვის სამინისტროსთვის ეს მოქალაქეები არიან ის მაგალითი, ის სტანდარტი, რომელიც ჩვენ არასდროს არ უნდა დავწიოთ ქვემოთ. ტკივილნარევი სიხარულის დღეა ნამდვილად. ეს იყო ის პირველი დიდი ნაბიჯები, რომელიც ქართულ მეერმა გადადგა თავისი დამოუკიდებლობისთვის და ნამდვილად პატივი ნამდვილად მისაგებია ყველა საქართველოს მოქალაქისგან იმ ადამიანებმა, რომელიც თავისი სიცოცხლე გაიღეს ქვეყნისთვის.